კომპანიას ზიმო შვიდის თანამშრომლები კუთვნილი ხელფასის ანაზღაურებას ითხოვენ. დასაქმებულები ამბობენ, რომ გასამრჯელო ახალი წლის შემდეგ აღარ აუღიათ. ისინი პრეტენზიების დასაფიქსირებლად ოფისთან შეიკრიბნენ. აქციის მონაწილეების თქმით, მათ არც გათავისუფლების ბრძანება მიუღიათ, რომ კომპენსაციის აღება შეძლონ. ადგილზე უფლებადამცველი თამაზ ბაკურიძეც იმყოფებოდა. შეკრებილებს კომპანიის წარმომადგენელი შეხვდა, იგი კამერების დანახვამ გააღიზიანა და აქციის მონაწილეების მისამართით აგრესიული იყო. დეტალები ნახოთ სიუჟეტში. Ადმინისტრაციასთან კოლექტიური თუ ინდივიდუალური შეხვედრებით შედეგი ვერ მიიღეს. სამშენებლო კომპანია ზიმოშვიდის თანამშრომლებმა 4-თვიანი სახელფასო დავალიანება ვერა და ვერ აიღეს. ამიტომაც დღეს შეკრება და პროტესტის საჯაროდ გამოხატვა გადაწყვიტეს. Винда ჩვენი კუთვნილი ხელფასი ხო არაფერი, რა რაქციანო კუთვნილი ხელფასი, რაც გვეკუთვნის ამ წარმოებაში, მოგცენის და წავალ ჩვენ გზაზე. როცა მათთვის მოესურება მაშინ ირიცხებ. Და როდიდან ეს? ეს ასეა უკვე წლები გრძელდება. მას და მას უძლებდით ჩვენ და არაფერს არ მომოდით, მაგრამ ამბოლოდროს უკვე ამოვიდა ყელში. აქციის მონაწილეები ამბობენ, რომ კომპანია მათ სამსახურიდან არათავისუფლებს, რადგან არც კომპენსაციის გადახდა და არც თანამშრომლობის ამ ფორმით გაწყვეტა სურს. მათივე ინფორმაციით ზიმოშვიდი გაკოტრდა და გაიყიდა. 34 წელიწადიდან მე ამ ფირმაში მუშაობა ხარ და დღეს ხელისაქმნებით გავამისტუმრა ჩემმა ყოფილმა უფროსმა. აგიგვა ჩვენ მოთხოვნა. კომპენსაციას რისთვის ითხოვთ? როდაქტობა უმუშევარი. ან ოფიციალურად განთავისუფლებული ხართ? განცხადება ბრძანებას თვითონ არ წერს. გვეუბნება, ჯერ არ გიშობ, ჯერ არ გიშობ, მაგრამ რამდენხან არ უნდა გამეშვას. თვითონ გაკოტრებული არის უკვე. გვეუბნება თქვენი სურვილით სადეთ. ჩვენი სურვილით საზავიდეთ. უნდა გამიშვას, ხო? ხო, იმისთვისა კომპენსაცია მიიღოთ. კი ბატონო. ვინმე არაფერს არ გვეუბნებოდა, ჩვენ იმის ხომ და მივაკეთო, ჩვენი ნამუშევარი გვინდა და ჩვენი კომპენსაცია თუ წარმოება გაკოტრდა და უკვე რა საიდან ცით ამის შესახებ რომ გაკოტრებული? ჯანვის შემდეგ არ გიმუშავია, რაც ობიექტები ქონდა, ეს ობიექტები გაჩერდა. ეხლა მიდის ხელმეორედ ხარჩაღდა სხვა იმ ობიექტების და გამოცხადდა უნდა ხელმეორედ ტენდერი. დასაქმებულები ამბობენ, რომ მათი ბედი დამსაქმებელ კომპანიას აღარ ანაღლებს და ასე ულუკმაპურად უკვე მეხუთე თვეა 400-მდე თანამშრომელია დარჩენილი. მედიასთან ერთად მათ დახმარებისთვის უფლებადამცველ თამაზ ბაკურიძესაც მიმართეს. დიალოგს მოულოდნელად კომპანიის მთავარი ინჟინერი შეუერთდა და დაპირისპირება დაიწყო. ირაკლი კვაჭაძე ჯერ ჟურნალისტებისა და ოპერატორების დანახვით გაღიზიანდა, შემდეგ კი დასაქმებულების მოთხოვნებით. შედასიზამ რო ხელს. მერამეზამეზო მე ჩემი მომეც და წავალ. გაძლევ ძმაო. თო მეიტაო. გამეიტა დაწერე განცხადება და გაძლევ კაცო. რა დიდი განცხადება თქო უნდა და. ჩე ბული მე და განცხადება დავწერე. ბული და გაძლევ. ხელფასი კომპენსაცია ორი. რაის კომპენსაცია მე არ განთავისუფლებს. არ მაგა რაფერ ამაზე. არ განთავისუფლებს. მაში ხელფასი გადაგვიხადე. ხელფასი გადაგვიხადე. ჯო მე რა ვქნა? სამუშაო. სამუშაო არ არის კაცო. მაში გამუშაო. რა გამუშაო? საგამოდი იმუშაო. მოთხარე მიწა. ჯო რატო არ განთავისუფლებს? მე რაზე გაგანთავისუფლებ? შენ დაწერე რომ არ მივდივარ სხვა სამუშაოზე. ხედავ სამუშაო არ არის. ირაკლი კვაჭაძისა და შესაბამისად ზიმოშვიდის პოზიცია აქციაზე ასეთია. ჯერ ინფლაციის და შემდეგ კოვიდ პანდემიის შედეგად შექმნილი ეკონომიკური კრიზისის ფონზე ტენდერში აღებული თანხით სამუშაოების დასრულება შეუძლებელი გახდა. ამ მოცემულობით კი ხელფასები მაშინ გაიცემა, როცა ახალ შეკვეთას მიიღებენ და სამუშაო გაჩნდება. ობიექტი ვერ გავაგზელეთ 400000 ლარი არ ჩაგირიცხე. ბაგრატიონ არა, ჩაგვირიცხე. ბაგრატიონზე პირსთან გამტეხოთ თუ რა ქვია იმას. გარანტია გადავიხადეთ. 300000 მეორე ობიექტზე გადავიხადეთ. 80000 მესამე. სამი ობიექტი გაგვიუკნდა. კი ბატონო. სამი ობიექტი გაჩერდა და კაცი მე უნდა მამუშავეო, სად მამუშავო? ჩემი აზრით კომპენსაცია გერდგება მაშინ რომ მე რო გეტყვი რომ მინდია ქობულაძე წავძანდი სახში. და დავწე არ წერ მე ბრძანებაზე, შენ გინდა იყავი აქ. ვიყო რა შეხანდა სამუშაო მექნება გექნება ხელფასი ა ამას გეტყვით ამ განმარტებიდან რამდენიმე წუთში ოფიციალური კომენტარი კომპანიის ადვოკატმა გააკეთა თათბირიდან გამოსულმა გიორგი ხიმშიაშვილმა აქციის მონაწილეებს პირობა მისცა რომ ხელფასები მომდევნო კვირას დარიგდება ყველა იმ თანამშრომელს რომელიც დასაქმებულია წლებია მუშაობს აღნიშნული კომპანიაში და აქვს ფინანსური ესე რომ დავალიანება გააჩნია კომპანიას მათ მიმართ უახლოს დღეებში ამ დავალენების ანაზღაურება მოხდება. არის ტექნიკური და პროცედურული საკითხი გასავლელი და რა თქმა უნდა მაქსიმალურად შევეცდებით არაუგენეს ორშაბათისა, ამ კვირის ორშაბათისა ეს ვალდებულებები სრულად იყოს შესრულებული. კომპანია პასუხს არცემდა, როგორც კი მოведით დღეს ეუბნება რომ ორშაბათიდან დაიწყებთ გასტუმრებას. ჩვენ ერთკვირიანი ვადა მივეცით. თუ ერთი კვირის განმავლობაში კომპანია და სახელმწიფო არ დაждებიან და არ იზრუნებენ იმაზე რომ აღებული ვალდებულებები ხალხის წინაშე დააკმაყოფილონ, მაშინ პროტესტი უფრო სხვა ფორმას მიიღებს.
რაც შეეხება სახელმწიფოს პასუხისმგებლობას COVID პანდემიის შედეგად შექმნილ კრიზისზე, შეშულმა თქვა, რომ სახელმწიფოსთან როგორც ზეპირ, ისე წერილობითი დიალოგი ჰქონდათ, თუმცა ჯერ მხოლოდ პოლიტიკის გადახედვის და ცვლილებების მოლოდინი აქვთ. სახელმწიფომ, რომელმაც დაუკვეთა გარკვეული სამუშაოები წლების წინ ან თვეების წინ, იყო სხვა ფაში განგარიშებული ინფლაციის ფონზე, ეკონომიკური კრიზისის ფონზე, პანდემიის ფონზე. Абсолютურად შეიცვალა საბაზრო მონაცემულობა, მაგრამ სახელმწიფო ჯიუტად არცულის მის მიერ დადგენილ ფას. Ну, მართალია, აპრილის ბოლოს მთავრობა მიიღო განკარგულება და დაიწყო ასე ვთქვათ ნორმალიზება ამ პროცესის, მაგრამ მინდა ვთქვა, რომ რაღაც სამუშაოთან მიმართებით ფაქტობრივად დაგვიანდა. Რატომ? იმიტომ, რომ გარკვეული ტენდერები ჩავარდა ან შეწყდა. როდესაც ამაზე იყო საუბარი იანვარში, იყო საუბარი თებერვალში, მთავრობამ ჩვენს მიერ გაგზავნილი არცერთ წერილობით ინფორმაციას პასუხი არ გასცა. ანუ უარით გვიპასუხა და შესაბამისად ეს პრობლემები არ უკავშირდება მხოლოდ კომპანიის მენეჯმენტს. თუ დღეს მიღებულ პირობას ხალფასების გაცემასთან დაკავშირებით კომპანია ამჯერადაც დაარღვევს, დასაქმებულები ისევ აქციებს აანონსებენ.